დაბრუნდა თუ არა ამერიკის მიერ სანქცირებული ოთარ ფარცხალაძე საქართველოში თუ ის თბილისში არ ატომ არ დააპატიმრეს FSB-ს აგენტობაში მხილებული რუსეთის მოქალაქე საზღვარზე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოძიება ფორმალურად მძიმე ბრალდებით დაიწყო. უცხო ქვეყნის ორგანიზაციების ან დაქვემდებარებული ორგანიზაციების დახმარება მტრულ საქმიანობაში. სისხლის სამართლის კოდექსის 319 მუხლი 7-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს, თუმცა მესამეთვეა ლილუაშვილის უწყებას არანაირი შედეგი არ წარმოუდგენია. უფრო მეტიც, როგორც ჩანს, ამ მუხლით ბრალდებულს შესაძლოა თავისუფლად გადაადგილების საშუალება ეძლეოდეს მტრული სახელმწიფოს რუსეთის პასპორტით. რატომ არ არის ამ დრომდე დაკავებული ყოფილი გენერალური პროკურორი ოთარ ფარცხალაძე? ქართული ოცნება პასუხისმგებლობას იხსნის. მართველ პარტიაში მედიას მოგვიწოდებენ, ზედმეტი აჟიოტაჟი არ შევქმნათ. ჟურნალისტებმა პარლამენტის ვიცესპიკერს კითხეს, ხომ არ შემოიყვანეს რუსებმა ყოფილი გენერალური პროკურორი ახალი მისიით საქართველოში? ქენი შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში, რომ ნახეთ, რომ აეროპორტში საქართველოში ჩამოვიდა ბატონი ოთარ ფარცხალაძე, ხო ასე ნამდვილად ეს არის ქენი შეკითხვა? მე მინდა უბრალოდ შეგახსენოთ რამდენად არათანმიმდევრული იყო ზოგიერთი მედია, როდესაც ბატონ ფარცხალაძესთან დაკავშირებულ პროცესებს აშუქებდა. სულ ცოტა ხნის წინ ზოგიერთი მედია ამბობდა, რომ ის გააპარეს, თქვენი ციტატა, და ის გაიქცა საქართველოდან, თქვენი ციტატა. ახლა იგივე ადამიანები, იგივე ტელევიზიები ამბობენ, რომ ის აეროპორტით დაბრუნდა საქართველოში. ანუ ელემენტარულად თქვენი წინა კამპანია და კითხვები ეწინააღმდეგება იმას, რასაც ახლა ამბობთ და რაზეც ვამთ კითხვებს. არჩილ თალაკვაძეს ან მეხსიერება ღალატობს, ან ნაცნობ ტაქტიკას იყენებს მედიისკენ მიმართოს ისრები. გაგახსენებთ, როცა ჟურნალისტები საუბრობდნენ, რომ ფარცხალაძე საქართველოდან გააპარეს ან წავიდა, ამ ინფორმაციის წყარო იყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი გრიგოლ ლილუაშვილი. 20 ოქტომბერს პარლამენტში მოხსენების შემდეგ ლილუაშვილმა მედიასთან კომენტარი გააკეთა და თქვა, რომ ფარცხალაძე აღარ იმყოფებოდა საქართველოში. ბატონმა ოთარ ფარცხალაძემ დატოვა საქართველო გამოკითხვიდან მეორე დღეს. საით გაფრინდა და საით გაფრინდება ეს ჩვენი ეს პერსონალური ინფორმაცია, შეიძლება სხვა ქვეყანაში გაფრინდა, შეიძლება რუსეთს. სამართლებრივი დახმარების მოთხოვნით პროკურატურის, საქართველოს პროკურატურის მეშვეობით გაიგზავნა მოთხოვნა, თუმცა ამჟამად არანაირი დეტალები არ მიგვიღია. პირიქით ჩვენგან, ყველა ჩვენგან ითხოვს დეტალებს და ეს ძალიან დამაფიქრებელია. როგორც ჩანს, ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის რუსეთის ჯაშუშობა არ არის ის ბრალდება, რომლის გამოც რეალურ გამოძიებას დაიწყებდა, შემდეგ კრემლის გავლენების გამავრცელებლის მიმართ კანონის შესაბამისად იმოქმედებდა. ოპოზიციისთვის ფარცხალაძის დასაკავებლად საკმარისი საფუძველი არსებობს, თუმცა ის, რომ შესაბამისი საგამოძიებო უწყებები ადეკვატურად არ მოქმედებენ, ადასტურებს ივანიშვილის ხელისუფლების მიდგომას რუსეთის ინტერესების შესრულებას. მთელი სახელმწიფო სისტემა ფარცხალაძეს გადაეფარა, რუსული ინტერესები გადაჯაჭულია ქართულ ოცნებასთან, ამბობენ ოპოზიციაში, და ყოფილ გენერალურ პროკურორს რუსეთის მაღალი რანგის რუს ჯაშუშად მოიხსენიებენ. მოსკოვის ელიტურ ადგილზე აშენებს კორპუსებს, გადაადგილდება ბრონირებული მანქანით, ყავს რუსეთის დაცვა, FSB-ს დაცვა. მეტი კიდე რა უნდა ქონდეს, მაისური უნდა იყოს და FSB უნდა ეწეროს და ის უნდა ჩამოვიდეს თბილისში. ახლა კერძო დაცვის სამსახური გაძლიერებულად იცავს ფარცხალაძის სახლს წყნეთში, კაკლების დასახლებაში, მაგრამ რამდენად დაკავშირებულია ეს მის აკოფნასთან არ ვიცით. გავრცელებული ინფორმაციით FSB-სთან თანამშრომლობაში მხილებული ყოფილი პროკურორი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გუშინ შენიშნეს. ის კერძო დაცვის ესკორტმა უცნობი მიმართულებით წაიყვანა. ოპოზიციას აინტერესებს, რა მიზნით ჩამოვიდა საქართველოში ფარცხალაძე. მის მიზნებზე ჯერ კიდევ სამი თვის წინ დაწვრილებით გვითხრა ყველაფერი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა, როცა ქართული ოცნების ფილი მაღალჩინოსანი დაასანქცირა. ფარცხალაძეს ამერიკელები მოიხსენებენ ქართველ-რუს ოლიგარქად, რომელთანაც რუსეთის უშიშროების ფედერალური სამსახური მუშაობდა, რათა რუსეთის სასარგებლოდ გავლენა მოეხდინა ქართულ საზოგადოებასა და პოლიტიკაზე. ამავდროულად, მათი მტკიცებით, ფარცხალაძე FSB-სთან კავშირებით პირად სარგებელს იღებდა. ფარცხალაძე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა 14 სექტემბერს დაასანქცირა. ამის შემდეგ ის ფორმალურად სუში დაიბარეს, მაგრამ, როგორც გითხარით, გაგრძელება არ ყოფილა.
არ გვინახავს მისი სახლის და მისი ოფისების ჩხრეკა 20 ოქტომბერს პარლამენტში მოხსენების შემდეგ მედიასთან გრიგოლ ლილუაშვილმა. ხოლო ისტყვა რომ პარტნიორებისგან შესაბამის მასალებს ჯერ ისევ ველოდებიან. ვერაფერი მივიღეთ პირიქით, ჩვენგან ითხოვენ დეტალებს ჩვენი კოლეგები, თქვა მაშინ სუსის უფროსმა. ამასობაში კი ფარცხალაძე რუსული პასპორტით მოგზაურობს, რადგან სალომე ზურაბიშვილმა საქართველოს მოქალაქეობა ჩამოართვა. მანამდე იყო ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც სანქცირებულმა ფარცხალაძემ ნათია თურნავას დახმარებით გვერდი აუარა საერთაშორისო რეგულაციებს და მისი ქონებისა და ფინანსების განკარგვა უპრობლემოდ შეძლო. FSB-ს აგენტობაში მხილებულმა ქონება შულს გადაუფორმა და ოთარ ფარცხალაძის სახელი ამ დროისთვის ოფიციალურად არ ფიქსირდება არანაირ ბიზნესში. როგორ სად და ვის საწინააღმდეგო დაგრძელებს მუშაობას ფარცხალაძე და რა ეტაპზეა გამოძიება მის წინააღმდეგ, მოკლედ ამ კითხვების დასმას ივანიშვილის გუნდში ზედმეტი აჟიოტაჟის ატეხვა დაფასებენ და ისევ გვირჩევენ სხვა თემებით დავინტერესდეთ.